მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, როგორ ხართ? ჩემო თბილება და ჩემო ტკბილებო. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ესეთი გოგოშკორი ვლოგები. ჩემი დაქანები მოდიან სტუმრად. იმედია ისინი სამთავრემიანო კადრში გამოჩნდნენ და შევეცდები, რომ გადავიღო პატარა-პატარა მონაკვეთები. იმედია მომიხერხდება. და მინდა თქვენც წაგიყვანოთ, რა თქმა უნდა, ჩემთან ერთად. და ნახოთ, იმედია კარგი დროს გავატარებთ. ესე რომ წამომყევით. Пошли. Вот эти хорсаны там сидят, они примерно далеко. Вот эти атаны. Здесь мы все видели, где они гемрили мусти. Ой, там сидят. Здесь эти нам сходят. ეს ძალიან გემრიელია ბიუმარტის ნაცვლები, ეს მეთოკი და ეს დამალიწა სახელი. ხოლო ამაზეც მოვთხოვთ მაგიდას. Thank you.
Мне надо усилить.
მეგობრებო, ისეთი ლამაზი ტორტი მომიტანეთ, მაგრამ ახლა და ის მოტანეს ბავშვს. მე დავწერო. აი, მე წაყარელო და ეს მომიტანეს კიდე. მე ესელი არის ჩემი ფუფელები და აი უკვე თითქმის 12 წელი ისოთ ერთმანეთს ძალიან ახლოს ვარ, ძალიან კარგად ვარ და ისეთ მოგონებებს არაფერი მართლა არ შეიძლება ჩემო კარგებო. მაგრამ ეს საყარლობა. თანდათან შეჭერდა და ეს ბავშვები. და
შემოთვლილო მეგობრებო, როგორც გითხარით, მყავდა სტუმრად ჩემი ჯგუფელები, რომელსაც ვიცნობ უკვე 12 წელია, რომელთანაც მაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, ძალიან მიყვარან და ძალიან ვაფასებთ ერთმანეთს. რა თქმა უნდა, წელიწადში ერთხელ ნახულობთ ხოლმე, ხან წელზე ნახევარში, ხან ორ წელში ერთხელ, მაგრამ იმდენად კარგი ურთიერთობა გვაქვს, იმდენად თბილი ურთიერთობა გვაქვს, ხო? აი, ვერ წარმოიდგენთ და იმ პერიოდის, სტუდენტობის პერიოდების დრო არაფერი არ შეედრება, ის იყო, არ ვიცი, ძალიან კარგი მოგონება და მართლაც ყველა უნდა შეძლოს, რომ გახდეს სტუდენტი, გამოიაროს ეს პერიოდი და აი რო გაიხსენებს, აი ძალიან ბედნიერი იქნება. ეხლა რო ვიჯექით ხოლმე, მე და ჩემი ჯგუფები როგორც უკვე ვართ მეგობრები, ძალიან კარგი დაქალები და აი ვიჯექით და ლაპარაკობდით ყველაფერს, ვიხსენებდით ყველა კარგი მომენტი გვახსოვს და აი ძალიან კარგი გრძნობა არის, აი მართლა, და ყველას ვუსურვებ მართლა, რომ ეს გრძნობა განიცადოს. რა შეიძლება იქ ჯგუფელებს რომ ამბობ, ორნი არიან ტყუპები, აი ერთის ქვია თათია და ნათია, თათიას აქვს ასეთა წნილი გრძლად თმები და ნათი არის ქერატინიანი. აბა კომენტარებში დამიწერეთ თუ გავლარიან. აი თათია და ნათია უყურებენ ჩემს ვლოგს პირველი დღიდან, რაც კი გამოვა ქვეყნე და ორი წელია რაც მე ბლოგერი ვარ და რაც გამოვხედე პირველი ვლოგიდან, იმის მერე მიყურებენ და რაც ჩემთვის ძალიან ძალიან დიდი არის დასაფასებელი და ძალიან ძალიან აი მიხარია და რა ვიცი, ძალიან მაგარი ქნობა, როდესაც გიყურებს შენი მეგობარი დაქალი და აი ძალიან მართლა კარგი ადამიანები არიან. ჩვენ ხშირად ხვდებოდით ხოლმე თათიას და ნათიასთან ერთად ბაკურიანშიც რო ცხოვრობდი, მერე ბათუმშიც რო გადმოვედი, მაშინაც ნახე და ეხლაც რო ჩამოვიდნენ, რა თქმა უნდა მე სწუმრეს და ძალიან კარგი დრო გავატარეთ ნამდვილად. მეორე დღეს წავედით რუსთაველის რესტორანში, უმაგრესი დრო გავატარეთ. აი არ ვიცი მართლაც, რომ გავიხსენეთ ყველაფერი, ისეთ იმდენად კარგი დრო გავატარეთ, რომ ვერ წარმოიდგენთ. ეს მომენტები ყველაფერი ჩავიბეჭდა, რომ სუსუსუ მახსოვდეს ხოლმე ეს პერიოდი. ძალიან მაგარი დრო გავატარეთ და თქვენც გაგიზიარეთ შემოკარგება. იმედია მოგეწონებათ ეს ვლოგი, ძალიან გთხოვთ იაქტიურეთ, დამილაიქეთ ვლოგი, გამოიწერეთ ჩემი არხი და დარჩით ბოლომდე. ძალიან მიყვარხართ და აქ დაგემშვიდობებით ჩემო თფილებო და ჩემო საყვარლებო. ნახვამდის. ესე გამოვიყურები. ახლა მიდიოთ გოგოები რუსთაველის რესტორანში და თქვენ წაიყვანთ. ყველა დროთი ჩვენ გვწადილი ხოდა.
სუსტია ალბათ გამარჯობა ხარ მე რა ძველ ტელეფონებზე ურევს პარამეტრებს. შარაკი და სასმელი. სასმელი რა ვიცი, მეც ნატურალური წვე. ანუ რა მინდა იცი? აი გადავიღოთ ისეთი აი კოქტეილი როდი. ო კოქტეილი ანუ დიმტრობოდეს. შევკვეთეთ რომ თორე გაგვაგდებინა. აი სუმან კიდე. хорошо витари არ მიყვარს. ანუ ის ამაკ ეს ხო წვანია. მე მაგ ლურჭი. ფოტო მე მაგ ისა. აი მომწერა მო ლურჭი მომწერა. გოგო ნახე როგორი დანა. ანუ ეხა ეს ტეიკის ეს ძალიან მიყვარს. ისა გარეთ შეგა. ხა. გოგო ანუ ვიდეოს გადავიღე და ეხლა ჩვენ გადავიღეთ ის ფოტო და გამარჯვება ეს არის კაფეს მიღმა ფოტოები კაფეს მიღმა ხო რა ეხლა ჩვენ გადავიღეთ ნიმა სამოქმედო არა ჩემი ეკაკერე ხალხი ხო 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 ეს ის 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 ის
Thank you.